მოგესალმებით მეგობრებო. მოგეცალე რომ გავაკეთოთ ლაივი. მე თან პალოსადო წმინდა ხეს დავანთებ და ვისაუბროთ ასტროლოგიურ ტენდენციებზე, რაც გვაქვს ეს პერიოდი. და ივნისის თვე ზოგადად საკმაოდ საინტერესო იქნება, თუნდაც ასტროლოგიური თვალსაზრისით. ხო, ბევრი პლანეტარული ცვლილება და მოვლენა იქნება და ამაზე მინდა ვისაუბროთ ამ ლაივში. ვინც ჩემი წინა ვიდეოები ნახავ, მათ უკვე იციან, რომ 25 მაისს სატურნმა, კარმის და კანონის პლანეტამ, რომელიც 3 წელი ერთ ნიშანშია, შეიცვალა ზოდიაქოს ნიშანი და თევზებიდან გადავიდა ვერტში. შესაბამე, ვერძებისთვის უკვე დაიწყო ძალიან საპასუხისმგებლო პერიოდი. ხო, ყველა ვერძისთვის არის ახლა კარმული პერიოდი, იმ კუთხით, რომ მათ უნდა ისწავლონ პასუხისმგებლობის აღება თავის ცხოვრებაზე. განსაკუთრებით ეს ეხება მათ, ვისაც პირად რუკაში სატურნი აქვთ ვერტში. ანუ ვინც არის დაახლოებით ასე 29 წლის, 30 წლის, ან 59-60 წლის, ხო? იმიტომ რომ დაახლოებით 29-30 წელი უნდა ხოლმე სატურნს, რომ ბოლომდე გაიაროს ეს ზოდიაქალური წრე და დაბრუნდეს თავის იმ ნიშანში, რა ნიშანშიც იყო იმ მომენტში თქვენ რომ დაიბადეთ. შესაბამისად, ვინც არის ახლა 29 წლის, 30 წლის უკვე სავარაუდოდ მათ აქვთ სატურნი ვერტში და დაუბრუნდათ მათ სატურნი. სატურნის დაბრუნების სამწლიანი ციკლი ყოველთვის დიდი გამოწვევებით და კარმული გაკვეთილებით და ვალდებულებებით, მათ შორის სოციალური ვალდებულებებით არის ხოლმე ახსოვსე, იმიტომ რომ სატურნი და იუპიტერი ჩვენ ვიცით, ხო, არაერთხელ ვიმეორებ ჩემს ლაივებში, რომ არის სოციალური პლანეტები. შესაბამისად, ეხლა საკმაოდ საპასუხისმგებლო პერიოდი არის ვერძებისთვის, მეგობრებო. კომპიუტერთან შემოვალ, რომ კითხვები არ მიჩნევს ხოლმე ტელეფონით. და განვიხილოთ, მეგობრებო, რა ტენდენციები გვაქვს. ჯერჯერობით მარსიც ლომში გვაქვს ისევ და ვენერაც ვერტში, ანუ ცეცხლოვანი და რომანტიული პერიოდია. თან მერკურის რეტროგრადულობა არ გვაქვს 17 ივლისამდე, ამიტომ შეიძლება ახლა დავუშვათ ახალი ურთიერთობების წამოწყება დავუშვათ, ხო, ახალი საქმეების წამოწყება, ამისთვის კარგი პერიოდია, მეგობრებო, 17 ივლისამდე. მერე გვაქვს უკვე ის პერიოდი 10 აგვისტოს ჩათვლით მერკურის რეტროგრადულობის და მაგ დროს არ ვარ გახოლმე დიდად არც მოგზაურობა, არც დოკუმენტებზე ხელის მოწერა და ასე შემდეგ. მაინც თუ მოგიწევს დავუშვათ შვებულება და მოგზაურობა იმ პერიოდში, არ ინერვიულოთ. შეიძლება უბრალოდ უნდა იყოთ უფრო ფრთხილად, იმიტომ რომ მთელ რიგ მის კომუნიკაციას და გაუგებრობებს აქვს ხოლმე ადგილი. აი, ელემენტარული ხშირი სცენარია, რომ აი დავუშვათ რეტროგრადული მერკურის დროს რო ადამიანი მგზავრობს, ან დააგვიანდება რეისზე, დავუშვათ, ან აერევა გეითის ნომერი და მსგავსი კაზუსები ხდება ხოლმე. მაგიტომ ვაფრთხილებ ყველას, რომ წინასწარ თუ შეუძლიათ რეგულირება რა პერიოდში იმოგზაურებენ, ხო, რამდენიმე თვით ადრე. რეტრო მერკურის ყოველთვის ვეუბნები, რომ აი მაგ დროს არ ვარ გახოლმე. მაგ დროს ნამდვილად არ ვარ გა. ამიტომ თუ შეგვიძლია თავიდან ავირიდოთ, ჯობია თავიდან ავირიდოთ ეს პერიოდი, მაგრამ თუ მოგიწიათ მოგზაურობა, უბრალოდ მეტი სიფრთხილე გმართებს მაგ პერიოდში. კი ბატონო. აი უკვე 6 ივნისს მეგობრებო ვენერა შევა კუროში. შესაბამისად, კუროებისთვის ფინანსურად და პირადი ურთიერთობების კუთხით ძალიან კარგი პერიოდი დაიწყება კუროებისთვის, თხისრქებისთვის, ქალწულებისთვის, მიწის სტიქიის წარმომადგენლებისთვის, ხო? ვიმახსოვრებთ 6 ივნისიდან შევა. და სხვადასხვა 6 ივნისზე კიდევ უნდა ვთქვა, რომ 6 ივნისი, ხო, 0606, ეს არის ისეთი სარკისებრი თარიღი. და შეგვიძლია მანიფესტაცია გავაკეთოთ 6 ივნისს, ხო, 0606 რომ ჯდება. გვაქვს ხოლმე, აი დავუშვათ 0505 რო ჯდება, ან 1111, აი მაშინ ყოველთვის შეიძლება ეს ნუმეროლოგიურად საკმაოდ ძლიერი ციფრებია ხოლმე და ძლიერი თარიღები. იმისთვის რომ აი პორტალი გაიხსნას მანიფესტაციის, ხო? ამიტომ შეგიძლიათ 6 ივნისს ყველა ზოდიაქოს ეხება ეს, გააკეთოთ მანიფესტაცია. აი ჩაიფიქროთ სურვილი, დავუშვათ
გააკეთოთ სახში წმენითი პრაქტიკები იმისთვის, რომ მოიზიდოთ თქვენ ცხოვრებაში ის, რაც გინდათ, რომ მოიზიდოთ და ჩვენი ოქროს წესი მანიფესტაციის არ უნდა დაგვავიწყდეს, ხო, არასოდეს არ ვამბობთ სიტყვა არ. ეს არ შეიძლება საერთოდ მანიფესტაციაზე რომ ვსაუბრობთ. ან ნეგატიური ფორმულირებების გარეშე უნდა გავაკეთოთ. ეს ვენერა კუროში რო შევა, რა თქმა უნდა, ეს ჰედონისტური ტენდენცია შემოვა, ადამიანები უფრო გაზარმაცდებიან, უფრო მომდებათ გემრიელი ჭამასმა, უფრო მომდებათ მეტი ფული. ამიტომ ეს კუროსეული ტენდენციები ცოტა მატერიალისტური წამოვა წინა პლანზე. ჯერჯერობით გვაქვს ეს ვერდის ენერგეტიკა, ვენერა ვერდში, ხო, ყველა იმპულსურია, ყველა პირდაპირია, ძალიან დიდ კონფლიქტურობას აქვს ადგილი ამის გამო. და პროცესებიც უფრო დაჩქარებულია, ხო, აი ვენერა ვერდში რო გვაქვს ახლა. განსაკუთრებით ეს ეხება ფინანსებს და პირად ურთიერთობებს. ცოტა იმპულსური ქმედებებიც არის. აი კურო თავისი არსით უფრო სხვანაირი ენერგიებისა, უფრო რაციონალურია, ის წონის, რომ აი მე ეს ახლა მაწყობს თუ არ მაწყობს, ხო? აი ეს რაციონალიზმი შემოვა. რაღაც დოზით კარგიც არის ეს რომ შემოვა, თან ვენერა შევა თავისივე მართულ ნიშანში და ამას ქვია ვენერას დომიცილი, ამიტომ რომანტიკული ურთიერთობებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდი დაიწყება მეგობრებო 6 ივნისიდან. ანუ უფრო სტაბილური ურთიერთობების და სტაბილური თუნდაც ბიზნეს პარტნიორული კავშირების გრძელვადიანი და სტაბილური კავშირების შექმნა უკვე შეიძლება 6 ივნისიდან. იმიტომ რომ ეს კურო სტაბილურობის ნიშანია, რა თქმა უნდა, რაციონალიზმი, სტაბილურობა, დამიწებულობა, წინასწარი გათვლები. ამიტომ კი ბატონო, აი ბიზნესის წამოწყებისთვის კარგი პერიოდია ვენერა რო კუროში, მით უმეტეს თქვენი პერსონალური ტრანზიტები და ნატალური მდებარეობებიც თუ გიწყობთ თამაში ხელს, ხო, დაუშვათ გაქვთ იუპიტერი პირადურკაში კუროში, ან ვენერა კუროში დაუშვათ, ხო, ან სხვა პლანეტები კუროში და შეერთება თუ ხდება, მაშინ კარგია თქვენთვის ორმაგად კარგია. თუ დაუშვათ პირიქით მორიელში გვაქვს, ნუ შეიძლება რაღაცა შეფერხებებიც გქონდეს, ხო, საპირისპირო ნიშანი რადგან არის. ნუ ეს ინდივიდუალურია, თუმცა ზოგად ტენდენციებზე რო ვსაუბრობთ, ვენერა რო შედის კუროში, საკმაოდ სტაბილური პერიოდია ხოლმე ურთიერთობებისთვის, სტაბილური პერიოდია ბიზნესის წამოწყებისთვის. ამიტომ ესეც შეგვიძლია გავითვალისწინოთ და განსაკუთრებით კუროებისთვის კარგი პერიოდი დგება ხოლმე მზით კუროებისთვის და ვისაც პირადი პლანეტები, ანუ მთვარე, ვენერა, მარსი, მერკური და ასევე ასცენდენტი აქვთ კუროს ზოდიაქოს ნიშანში, მეგობრებო. 6 რიცხვში კარგია ახალი საქმის დაწყება, საინტერესო კითხვა. ხო, ნუ წამოწყებებს რაც შეეხება, ეხლა ჩვენ ვთქვით, რომ 17 ივლისამდე კარგი პერიოდია წამოწყებებისთვის. 17 ივლისამდე ეს ვთქვით. შესაბამისად, კი ბატონო, შეიძლება გარკვეული წამოწყებები. უბრალოდ თქვენ თუ აპირებთ ბიზნესის წამოწყებას ან რეგისტრაციას, ხო, შეპისეს რეგისტრაციას, ეს ინდივიდუალურად ითვლება, ეს მნიშვნელოვანი თარიღია უკვე, ამაზე იქნება შემდგომში დაფუძნებული როგორ წავა ეგ საქმე. ამიტომ თარიღის გამოთვლა, ეგ სერვისი ჩვენ გვაქვს და მაგას ვაკეთებთ ხოლმე, რომ ინდივიდუალურად თქვენთვის ძალიან კარგი თარიღი რომ შეირჩეს აი ბიზნესის წამოწყებისთვის დაუშვათ. ხო, აი თუ რეგისტრაციაზეა საუბარი დაუშვათ. ეს მნიშვნელოვანია, რომ ასტროლოგიურად სწორ და პოზიტიურ დღეს მოხდეს ეს რეგისტრაცია, იმიტომ რომ ეს ასე თუ არ იქნება, მე უამრავი ხარვეზები აქვთ ხოლმე და შეფერხებები და არ გამოსდით მე ეგ საქმე როგორც უნდა გამოსდიოდეს და მე კონსულტაციაზე რომ მოდიან ჩემთან, ვეკითხები ხოლმე ყოველთვის, აი როდის დაარეგისტრირეთ, მჭირდება თარიღი და ვნახულობ, რომ იმ თარიღზე ძალიან ცუდი პლანეტარული კონფიგურაცია გქონდა და ამის გამოა დავუშვათ ეს ბიზნესი წარუმატებელი. ამიტომ თუ ბიზნესის წამოწყება გვინდა დავუშვათ, ხო? ამაზე ცალკე ხდება გამოთვლა, ინდივიდუალურად გამოთვლა. ესეც უნდა გავითვალისწინოთ. და ხო, მეგობრებო, ბევრს აინტერესებდა გრძელდება თუ არაო. ჩვენს გვერდზე, მეგობრებო, 40%-მდე ფასდაკლებები გრძელდება ყველა სერვისი. ეს 1 საათიანი ონლაინ კონსულტაცია, პირადი რუკის განხილვა, ბედის მატრიცა, ნუმეროლოგია, ხო, კალენდარი, პროგნოზი, ყველა ფერზე გვაქვს ახლა 40%-მდე ფასდაკლება გრძელდება, მეგობრებო, თქვენი თხოვნით, ხო, ბევრი გთხოვდა, რომ გაგვიგრძელებინა. ამიტომ თუ ჩამონათვალი თავის ფასებით გაინტერესებთ, მოგწერეთ პირადში და
ადმინები ჩაგიგდებენ, მეგობრებო, ჩამონათვალს ჩვენი სრული სერვისების, უამრავი სერვისია თავის ფასდაკლებული ფასებით, ხო? ვისაც გინდათ კონსულტაციაზე ჩაწერა, პირადად ჩემთან გასაუბრება, ამისთვის მოგწერეთ პირადში, მეგობრებო, ასევე და იმ კვირის ბოლომდე ჯერ კიდევ გვაქვს რამდენიმე თავისუფალი ადგილი და ვისაც გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ ჩაეწეროთ კონსულტაციაზე და იქ უკვე პირადად მე გამესაუბრებით და კონკრეტულად თქვენ რა თემების გაინტერესებთ, განვიხილავთ. თქვენი პირადი რუკა, კარმა, ფინანსები, ჯანმრთელობა, პირადი, მოკლედ, საკმაოდ ისეთი ვრცელია ხოლმე კონსულტაცია. თუ დაუშვათ ბევრ საკითხზე გინდათ კონსულტაცია და ფიქრობთ, რომ 1 საათი არ გეყოფათ, 2 საათიანი კონსულტაციებიც გვაქვს ხოლმე. უბრალოდ წინასწარ ხდება შეთანხმება, რომ ეს იქნება დაუშვათ 2 საათიანი. ამიტომ ესეც გავითვალისწინოთ, მეგობრებო. რაც შეეხება პროდუქციას, აი გვწერენ ხოლმე, რომ აი ჩამოვიდა თუ არა, სეიჯები, მეგობრებო, სალბი, თქვენი საყვარელი, ბევრი ითხოვდა, რომ სწრაფად ჩამოსულიყო და ბევრმა წაიღო უკვე, აი განახებთ, წითელი ფერის სალბი, ანუ სეიჯი. აი ასეთი წითელი ფერის, რომელიც იცავს ავითვალისგან და იზიდავს სიყვარულს, დრაკონის სისხლი ქვია ამ სეიჯს. ეს არის მცენარეული საკმეველი. ასევე გვაქვს, მეგობრებო, თეთრი ფერის კლასიკური კალიფორნიული სეიჯი, რომელიც იდეალურია ენერგეტიკის გაწმენდისთვის სახლში, ხო? და არის ძალიან ეკონომიური, ორივე. მინიმუმ 4 თვე გეყოფათ ინტენსიური გამოყენების შემთხვევაშიც. ანუ იმდენად ეკონომიურია, რომ დაანთებს თავისით ქრება. მრავალჯერადი გამოყენებისა და ვისაც გსურთ შეძენა, მეგობრებო, მოგწერეთ, გვაქვს მარაგში წითელი სეიჯიც, იცავს ავითვალისგან და იზიდავს სიყვარულს და თეთრი კი წმინდავს ენერგეტიკას. ორივე არის 100% ნატურალური, ბუნებრივი, მცენარეული საკმეველი, მეგობრებო. ასევე პალო სანტოს ყველა ლაივში რომ ვიყენებ და ყოველდღურად რომ ვიყენებ საერთოდ, აი პალო სანტო წმინდა ხე, ესეც გვაქვს, მეგობრებო, მარაგში და კიდევ თქვენი საყვარელი ესეთი კომპაქტური ტიბეტური თასები, აი რომ წანენ ხოლმე წკრიალა ხმა აქვსო, ესეც გვაქვს, მეგობრებო, მარაგში, ვისაც გინდათ, ბევრმა წაიღო უკვე, ჯერჯერობით რამდენიმე ცალი დაგვრჩა მარაგში და შეგიძლიათ წაიღოთ. თან ტრადიციულად, რა თქმა უნდა, დავუკრავთ და დაწერეთ, რომელ ჩაკრაზე გრძნობთ ვიბრაციას, ხო? ესეც მეგობრებო გვაქვს მარაგში და კიდევ რა თქმა უნდა ჩვენი ფინანსების მოსაზრდი ჩხირებიც გვაქვს მარაგში, აურის გამწმენდი ჩხირები თავის დასადგამით. მოკლედ ვისაც პროდუქცია გაინტერესებთ რომ შეიძინოთ, მოგწერთ პირადში, მეგობრებო, გვაქვს საკურიერო და ვაგზავნით უცხოეთშიც პოსტით, არ არის პრობლემა და ჩვენ გავაგრძელოთ ახლა პროგნოსტიკა რა პერიოდია. საკმაოდ ქაოტური პერიოდია ახლა, იმიტომ რომ ურანის კვადრატებია, ხო, მარსი ურანის დაპირისპირება გვაქვს და ვენერა პლუტონის დაპირისპირება. რას ნიშნავს ახლა ეს, ხო, და კიდე მზე მერკურის შეერთება. მოკლედ, ძალიან კონფლიქტური პერიოდია. პირველ რიგში მზე მერკურის შეერთება რას ნიშნავს, რომ მზე არის მერკური არის დამწვარი მზით. მერკური არის რა? კომუნიკაცია. კომუნიკაციის პლანეტა. ამიტომ ერთგვარ მის კომუნიკაციას მაინც ექნება ადგილი, იმიტომ რომ კომუნიკაციაში ერთგვარი მე ფაქტორი ჩდება ზედმეტად. ხო, ეს მზე ხო არის ჩვენი ეგო. ამიტომ მზე მერკურის შეერთება რას იწვევს, რომ ადამიანებში გამზაფრებულია მათი მეობა, მათი ეგო. ანუ დავუშვათ პოლემიკაში, დისკუსიაში იქნება ზედმეტი მე. რომ მე ასე ვფიქრობ, მე ასე მჭირდება, ჩემი აზრია სწორი. შესაბამისად, მზე მერკურის შეერთების დროს არანაირი მოლაპარაკებები როგორც წესი არ ვარგა ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის აი ეს მე კონცეფცია ზედმეტად შემოიჭრება ხოლმე. ამავდროულად მზე მერკურის შეერთება რას იწვევს? გააქტიურებულია აზრები, ლოგიკური აზროვნება, ხო დაუშვათ ეს მენტალური პროცესებია ჩართული, რომ ყველაფრის გაანალიზება გვინდება, ყველაფერზე საუბარი გვინდება, ეს მერკურის ტენდენცია, რა თქმა უნდა, ესეც შემოდის აქ, ამიტომ ეხლა აქტიური პერიოდია გაანალიზების, აი წარსულის გაანალიზების, აწმყოს გაანალიზების, რაღაც დაგეგმარების, კი ბატონო, მაგრამ ეს მე კონცეფციის გაკონტროლება ძალიან მნიშვნელოვანია, ეს გავითვალისწინოთ, ხო? ასევე მეგობრებო, რა პერიოდი გვაქვს? ესე იგი, მარსი ურანის დაპირისპირება რო ვთქვით, განსაკუთრებით რა ნიშნებს შეეხება ახლა ეს ლომი, მერწყული, მორიელი კურო, იმიტომ რომ მარსი გვაქვს ლომში ახლა, ხო, ფიქსირებულ ნიშანში. შესაბამისად, უფრო მეტი
აი წამოვლითი სპონტანური აგრესიები ექნებათ ამ ნიშნებს და კარგი არის ახლა სპორტი და ფიზიკური აქტივობები, რომ ეს დაბალანსდეს. ასევე არის აქ ტენდენცია, რომ ადამიანს უნდა აი აგრესიული მოთხოვნილებაა თითქოს რაღაცების ცვლილების, ხო, სტერეოტიპების და ჩარჩოების რღვევის. ხო, ეს მარსი ურანის შეერთებამ იცის ეს, რომ ეს სპონტანური წამოვლა, ეს აგრესიული ცვლილებების მოთხოვნილება. ხო, აი ამიტომ რა შეიძლება გავაკეთოთ? აქ რა თქმა უნდა ძალიან კარგია მარსის ასპექტების დროს ფიზიკური აქტივობებია ძალიან კარგი. ამავდროულად ვინაიდან ურანი არის პლანეტა რევოლუციის და სიახლეების, რაღაცა თავისებურად, აი რომ შევცვალოთ. აი თქვენებურად რომ გააკეთოთ რაღაცები და უშოთ აი პატარ-პატარა სიახლეები და ცვლილებები შემოიტანოთ თქვენ თვითონ თქვენ ცხოვრებაში, ეს კარგია, იმიტომ რომ მარსი ურანის დაპირისპირება ძალით შემოიტანს სიახლეებს მერე და ეს იქნება ძალადობრივი გზით ცვლილება უკვე თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ მარსი ურანის დაპირისპირება რომ მარტივად გავიაროთ. ეხლა ეს რა თქმა უნდა ეს 4 ნიშანი რომ ჩამოთვალე მათ განსაკუთრებით შეეხება, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ყველაზე აქვს გავლენა ამ პლანეტარულ კონცეფციებს, ხო რაც გვაქვს ის კაბადონზე. ამიტომ გადაფასება გვჭირდება, რაღაცების სხვანაირად გაკეთება, თუნდაც წვრილმანების და მერე აი ახალი იდეებიც მოგივათ, ეს რევოლუციური ახალი იდეები და უფრო მეტად შინაგანად განთავისუფლდებით. აი ასე გათამაშდება ეს ასპექტი მერე თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ კარგია რომ ეხლა ეს ვიცით, იმიტომ რომ ეს მარსი ურანის დაპირისპირება რომ არის ხოლმე ცის კაბადონზე, ადამიანების ცხოვრებაში არის ეს ძალადობრივი, აი თავისით რო ხდება ეს ცვლილება და შენ რო არ გინდა. ანუ მაინც არის ეს ტენდენცია, იცის მაინც ურანმა ასე რომ არც გვეკითხება ისე შემოაქვს ეს ცვლილებები და ეს სიახლეები და რევოლუციური განწყობა. ამიტომ ამის გაკონტროლება შეგვიძლია, იმით რომ აი ჩვენ თვითონ რაღაცები შევცვალოთ თუნდაც წვრილმანები ჩვენ ცხოვრებაში. ეს შეიძლება რომ გავაკეთოთ. კიდევ ვენერა პლუტონის დაპირისპირება. ეს არის რა? ნუ ცოტა ფინანსური კრიზისების ასპექტია, ხო? განსაკუთრებით ახლა ვინაიდან ვენერა გვაქვს ვერტში, რა თქმა უნდა ვერძებს შეეტყობოდა ეს, რომ პირადში კონფლიქტები, პირადში ნგრევა, ტრანსფორმაციები პირადში, ასევე კრიზისები პირადში და ფინანსებში ეს ყველაფერი შეიძლება გათამაშდეს ეს პერიოდი. ასევე ვისაც პირად რუკაში აქვს ვერძის გავლენა, ხო? აი მზე, მთვარე, ვენერა, მარსი, მერკური, ასცენდენტი ვერძში. მათთვის ეხლა აი გარკვეული ფინანსური წამოწყობები არ ვარგა, იმიტომ რომ ვენერა პლუტონის დაპირისპირება გვაძლევს ერთგვარ კრიზისებს. ხო, კრიზისები, ნგრევა და ტრანსფორმაციები. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ ეხლა კონფლიქტებს, როგორც ფინანსების მიმართულებით და ფინანსური დაბანდებების მიმართულებით, ასევე პირადი ურთიერთობების მხრივ, ხო? ნუ ეს ცოტა ისეთი დეპრესიული ასპექტია, რაც გამოიწვევს ძალიან ბევრი პარტნიორული ურთიერთობების რღვევას ეხლა და სპონტანურ რღვევას კი. თან ეს მარსი ურანის რო ჩაერთო, მოკლედ ბევრი წყული დაშორდება ამ პერიოდში ამ ასპექტის გავლენით. კი ბატონო. ნუ სატურნი ნეპტუნის შეერთება ისე გრძელდება, რომ გითხარით მთელი წლის განმავლობაში იქნება, ხან უფრო გაძლიერდება, ხან უფრო შესუსტდება და 2025 წელი, რაც დარჩა, ესე იგი ეს არის სულიერი გამოგვიძების პერიოდი, როდესაც ადამიანების უმრავლესობას ექნება გამძაფრებული ინტუიცია და კარგია რომ მიაქციოს ყურადღება თქვენ სიზმრებსაც. ზუსტად ამას მოიტანს ეს. რაც შეეხება მეგობრებო, ეხლა სავსე მთვარეობა როდის გვაქვს? სავსე მთვარეობა გვაქვს 11 ივნისს, მეგობრებო. და იქნება, რა თქმა უნდა, კომბინაცია მზეთყუბე მთვარე მშვილდოსანი. ამიტომ ტყუპები, მშვილდოსნები, თევზები, ქალწულები განსაკუთრებით იგრძნობენ ამ სავსე მთვარეობას. სავსე მთვარეობის დროს რა ხდება? მზედა მთვარე ხო საპირისპიროდ დგება, შესაბამისად, ეს არის ემოციურად არასტაბილური და კონფლიქტური დღე ხოლმე, როგორც წესი, ხო, აგრესიული დღეა და შეგიძლიათ დააკვირდეთ კიდეც, რომ აი სავსე მთვარეობის დროს ხალხიც უფრო კონფლიქტური ხდება და აგრესიული ხოლმე. შესაბამისად, 11 ივნისს რას ვაკეთებთ? მაქსიმალურად ვერიდებით კონფლიქტებს. არ გვინდა ჩხუბი, არ გვინდა კონფლიქტები და მშვიდად უნდა გავიაროთ ეს პერიოდი. შეგიძლიათ დაალაგოთ სახლი, ილოცოთ, გააკეთოთ წმენდითი მედიტაციები, ხო ეს ნეგატივი, ხო რაც ამოტივდება, რაც არაცნობიერში გქონდა, ხო და წყენები, ამის გაშვებისთვის იდეალური დღეა. მეგობრებო.
კიდევ რა არის მნიშვნელოვანი? 9 ივნისს მეგობრებო, 1 წლით იუპიტერი იღბლის და წარმატების პლანეტა, რომელიც ასევე სოციალური პლანეტა, იცვლის ზოდიაქოს ნიშანს და შევა კირჩხიბში. ტყუპიდან კირჩხიბში შევა და კირჩხიბებისთვის, თევზებისთვის, მორიელებისთვის, წყლის სტიქიის წარმომადგენლებისთვის კარგი პერიოდი დაიწყება 1 წლით. განსაკუთრებით, ვისაც იუპიტერი ისედაც კირჩხიბში აქვს პირადრუკაში, ხო? ამას ქვია იუპიტერის დაბრუნება, უკვე 12 წელიწადში ერთხელ რა ბრუნდება. ამიტომ შეამოწმეთ თქვენი პირადი რუკა, გაქვთ თუ არა იუპიტერი კირჩხიბში, იმიტომ რომ იუპიტერი კირჩხიბში ვისაც აქვს, რა ნიშანიც არ უნდა იყოს მზით. მას ექნება ძალიან იღბლიანი 1 წელი, განსაკუთრებით პერსონალური ტრანზიტები თუ ხელს შეუწყობს ამაში. ამიტომ კირჩხიბებისთვის ძალიან იღბლიანი პერიოდი დაიწყება 9 ივნისიდან. და ვისაც აქვს, რა თქმა უნდა, ამ ნიშნის გავლენა, ხო? მზე მთვარე, ვენერა, მარსი, მერკური, ასცენდენტი კირჩხიბში. რაც შეეხება ახლა ვისთვის არ იქნება მთლად მარტივი პერიოდი, ხო, თხისრქებისთვის, იმიტომ რომ კირჩხები და თხისრქა ანტაგონისტი ნიშნების შესაბამისად კირჩხებებს რო კარგი პერიოდი დაიწყებათ, თხისრქებისთვის არ იქნება მარტივი პერიოდი. ამიტომ ყველა თხისრქას, მე წინა ლაივებშიც ვთქვი, ვურჩევ, რაც უფრო ნაკლები მოლოდინები ექნებათ შემდგომში, ხო? აი 9 ივნისიდან. მით უფრო მარტივად გაივლიან ამ პერიოდს, იმიტომ რომ ეს იუპიტერის ნეგატიური ასპექტირება ხო ნატალურ მზესთან რაც გვაძლევს, რაც უფრო მეტი გინდა, მით ნაკლებს მოგცემს. ამიტომ აქ ეს ხრიკ გვჭირდება, რომ არანაირი მოლოდინები არ გქონდეთ, არც კარგი, არც ცუდი თხისრქებო და უფრო მარტივად გაივლით ამ პერიოდს და არ გექნებათ ეს უიღბლობის განცდა, ხო? ეს მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ, ეს თხისრქებისთვის მაქვს საუბარი. განსაკუთრებით. ხო და კიდე რა თქმა უნდა, ვისაც იუპიტერი გაქვთ დაუშვათ თხისრქაში პირადრუკაში, განსაკუთრებით თქვენც იგრძნობთ ამას. კი ბატონო. თევზებზე გითხარი, ხო, თევზებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, 25 მაისის მერე ამოისუნთქა ამ ნიშანმა, წინა 3 წლის განმავლობაში, მოკლედ ძალიან დიდი პასუხისმგებლობის პერიოდი იყო თევზებისთვის, ხო, სატურნი შემზღუდველი პლანეტა, კარმის პლანეტა გვქონდა ამ ნიშანში და შესაბამისად არ იყო მარტივი პერიოდი მათთვის, ხო? თევზებზე გვაქვს საუბარი და ეხლა განსაკუთრებით 9 ივნისიდან, აი იუპიტერიც რო შევა წყლის ნიშანში, თევზებისთვის მით უმეტეს კარგი პერიოდი დაიწყება. და კიდე ქალწულზეც ვნახე რაღაც კითხვა იყო, ქალწულებს რაც შეეხება, მარსი შევა მეგობრებო ქალწულში 17 ივნისს. ხო, 17 ივნისიდან და ნუ ქალწულებისთვის ძალიან აქტიური პერიოდი დაიწყება ახალი წამოწყებების, თუმცა მარსმა რა იცის კიდე? იცის ცოტა კონფლიქტურობაც. ამიტომ შეიძლება გარკვეული კონფლიქტურობაც გქონდეთ შემდგომში, ხო, მოიზიდონ ეს კონფლიქტები ქალწულებად თავის ცხოვრებაში, ამიტომ ვურჩევ ყველა ქალწულს, აი 17 ივნისიდან მარსი რო შევა ქალწულში. მაქსიმალურად კარგი არის ფიზიკური აქტივობები, იმისთვის რომ ეს სუბლიმირება მოხდეს ამ მარსიანული ენერგიის და უფრო აქტიური პერიოდი დაიწყება ამ ნიშნისთვის. და განსაკუთრებით ივნისის ბოლოდან მიწის ნიშნებისთვის თხისრქა, ურო ქალწული, კარგი პერიოდია და აქტიური პერიოდია და ხა ჩვენც ყველა კოლექტიურად უფრო დავმიწდებით. ეხლა ჯერ ცეცხლოვანი პერიოდია, ხო, იმიტომ რომ ვენერა გვაქვს ვერტში, მარსი ლომში და მერე ივნისის ბოლოდან უკვე მიწის ნიშნები წამოვა და ყველა გავხდებით უფრო დამიწებული, უფრო რაციონალური. შეიძლება ცოტა შენელებულებიც. ნუ ესეც არის, რა თქმა უნდა, მიწის სტიქიაზე რომ ვსაუბრობთ. ჯერ ძალიან იმპულსური ენერგიები და იმპულსური პერიოდია. ყველასთვის, ხო? ეს ვერძის და ლომის მდებარეობიდან გამომდინარე. ამიტომ უკვე ივნისის, შუა პერიოდიდან საკმაოდ კარგი დრო არის მიწის ნიშნებისთვის. თხისრქა გავაფრთხილე უკვე 9 ივნისიდან. რომ შევა იუპიტერი კირჩხიბში, აი მაგ რჩევას თუ გაითვალისწინებენ, მათთვისაც კარგი პერიოდი იქნება, რა თქმა უნდა. აი ეს რჩევა უნდა გაითვალისწინოს ყველა თხისრქამ, რომ მარტივად გაიარონ ეს პერიოდი.
მეგობრებო და ვიცი ახლა შემოხვედით მეგობრებო საუბრობთ ივნისის ტენდენციებზე, საუბრობთ 6 ივნისზე და მანიფესტაცია რომ უნდა გააკეთოთ ამ დღეს, როგორი პლანეტარული ასპექტები გვაქვს ახლა და ასევე საუბრობთ 11 ივნისის სავსე მთვარეობაზე. ვინც ვერ დაესწრო ამ ლაივს, ჩანაწერს შევინახავთ აუცილებლად მეგობრებო და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ვისაც გინდათ სერვისების სარგებლობა 40%-მდე ფასდაკლება გვაქვს ყველა სერვისზე, ახლა ყველა ასტროლოგიურ სერვისზე მეგობრებო და ვისაც გინდათ ჩაწერა დავუშვათ კონსულტაციაზე ჩემთან, იმისათვის რომ გაიგოთ რა თარიღები და საათებია თავისუფალი, უნდა მოგწეროთ პირადში და ადმინები გეტყვიან რა თარიღები და საათებია თავისუფალი. და რაც შეეხება პროდუქციას, ახლა გვაქვს სეიჯები, წითელი და თეთრი, პალოსანდო წმინდა ხე, ჩხირები ფინანსების მოსაზრდილი და აურის გამწმენდი და თავის ჩხირების დასადგამები. ხო, ეს ხის დასადგამები გვაქვს, ხო, ფერფლმა რომ არ შეგიშალოთ ხელი. და რა თქმა უნდა შევინახავ მეგობრებო ამ ლაივს, რომ სხვებმაც ნახონ ვინც ვერ დაესწრო.